აღმოსავლეთის ქალაქ ბახმუთში რუსული დაბომბვის შემდეგ უკრაინელი მეხანძრეები დაუღალავად მუშაობენ და ცეცხლის ჩაქრობას ცდილობენ. Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა აღიარა, რომ უკრაინაში მიმდინარე ომი შესაძლოა გრძელვადიან ამ პროცესად გადაიქცეს. Მან ასევე აღნიშნა, რომ ბირთვული ომის საფრთხე იზრდება, თუმცა ამავდროულად დაზინა, რომ ბირთვული იარაღს პირველი არ გამოიყენებს. Ჩვენი სტრატეგიაა, რომ ბირთვული შეიარაღება მხოლოდ თავდაცვის მიზნით გამოვიყენოთ. ბირთვული არსენალის, როგორც მასობრივი განადგურების შეიარაღების გამოყენებას, ჩვენ მხოლოდ ბირთვულ დარტყმაზე საპასუხო რეაქციად განვიხილავთ. Тут таус დაგვესხმებიან, ჩვენ შესაბამისად ვუპასუხებთ. Შეერთებულ მასშტაბებში რუსეთის პრეზიდენტი ბირთვულ შეიარაღებაზე თავისუფლად საუბრის გამო გააკრიტიკა. Ჩვენი აზრით, უპასუხისმგებლობაა დაუფიქრებელი საუბარი ბირთვულ შეიარაღებაზე. ესე წინააღმდეგება იმ განცხადებას, რომელსაც რუსეთმა ოფიციალურად მოაწერა ხელი მიმდინარე წლის იანვარში, გაეროს უშიშროების საბჭოს კონტექსტში. ესე წინააღმდეგება ყველა განცხადებას, რომლებიც რუსმა ოფიციალურმა პირებმა გასული კვირების განმავლობაში გააკეთეს. Ამავდროულად გაერო ემზადება თავისი მორიგი ანგარიშის გამოსაქვეყნებლად უკრაინაში ჩადენილი დარღვევების შესახებ. Ანგარიში აღნიშნულია, რომ სამ რეგიონში 451 მშვიდობიანი მოქალაქის გარდაცვალება შესაძლოა ომის დანაშაულად შეფასდეს.